We are in Georgia's Blind Union, and here people are on hunger strike, and they are protesting our rights actually. And I want to ask Ma to tell us. Could you please tell us what's going on here? Why are they on hunger strike, and what are they protesting? Yes, so this is the 10th day that they are on hunger strike. They receive only water, and they're protesting the unlawful and unfair dismissal from the job. And this is even more grave for people with disabilities here in Georgia because there are no employment alternatives for them really outside of the jobs that they usually have because there is no employment legislation and so on. So they were really fired because of their opinions. And how many persons are on? There are 3. Yeah, okay. And what's their age? It's very important actually because they are not the young people, right? One of them is in his late 30s, early 40s, and 2 others are over 50 already. Okay. So So now I'm going to ask a question. Why is she protesting and what is she protesting? She's one of the person who is on hunger strike already on 10th day. ქალბატონიცი რომ გითხრათ რატომ აპროტესტებს და რატომ მიმართეთ ამ რადიკალურ ფორმას? აპროტესტებთ უსამართლოდ გათავისუფლებას სამსახურებიდან და მიმართეთ ამ უკიდურეს ფორმას მხოლოდ იმიტომ, რომ სხვა გზა ვერ ვიპოვეთ, არ გაჭრა არაფერმა. არც თხოვნა, არც მედიაცია, არც პირველად შიმშილობა, ეს მეორე აქცია შიმშილობისა. So we decided to do this radical really form of protest because there was no other alternatives. No talking, no dialogue was not possible. We tried and we have exhausted all other possible ways to speak, to talk to the other side, to the administration. We also, it's our second hunger strike. We had one in front of the office of the Prime Minister in the government, and that one went almost unattended. And of course, we are demanding justice, and we are demanding also our reputation to be restored. ვაპროტესტებ დამოკიდებულებას იმიტომ ვიმართეთ, რომ ვერ ვიპოვეთ სხვა და ვერ ვიპოვეთ სამართალი. ანუ ჩვენმა თხოვნამ, თუნდაც კავშირის ხელმძღვანელობასთან, თუნდაც სახელმწიფო მოხელეებთან, საჯარო მოხელეებთან არ გამოიღო შედეგი არანაირად და უკვე გადაგვიწყდა იმედი. ვფიქრობდით, რომ უკვე არაფერი აღარ დარჩა იმის გარდა, რომ ჩვენი რეგისტრება დავუბრუნდეთ ჩვენ თვითონ და დავაყენოთ საკითხი, თუნდაც ჩვენი ჯანმრთელობის ფასად, რომ როგორმე მიიქციოთ ყურადღება და იქნებ ასე მაინც მოხდეს ჩვენს მიმართ ყურადღების მოქცევა. ერთადერთი მიზანი ესაა, იმიტომ რომ იმის იმედიც არ მაქვს, რომ სიმართლე გითხრათ, რომ ამას რამე მოყოლა, მაგრამ ცუცდა დღეს, იმიტომ რომ სხვა გზა მართლა არ გაგვიტოვეს. სამართალი ვერ ვიპოვეთ. ვერსად და ვერსად. We tried to address the board of the blind union, but it didn't have any result. We tried to address the government, but again, we didn't gain any visibility, and this is why we decided to go on a hunger strike and demand for justice, even at the expense of our health. Me personally, I am on the hunger strike actually in the solidarity of Tsira, who was our director, and yeah, I was. იმის გამარჯვებული რომ რაც ამ ორგანიზაციაში და ზოგადად როგორც აღმოჩნდა ქვეყანაშიც მქონია. პრობლემა დაიწყო იქიდან, რომ განსხვავებული აზრის გამო და განსხვავებული შეხედულებების გამო სხვადასხვა საკითხზე, ისეთები როგორიც არის თანამშრომლების ხელფასის მიცემა, კოდების გასხვისება, კორუფციული სქემები,
და ასე შემდეგ ამ ყველაფერს მოყვა 13 ადამიანის სამსახურიდან დევნას სრულიად უსაფუძვლოდ ყოველგვარი ხსნა-განმარტების გარეშე, რასაც თავისთავად მოყვა სასამართლოს დავაც. თუმცა აღმოჩნდა, რომ სასამართლოში შესაძლებლობა არ გვაქვს, რომ ვიდაოთ იმის გამო, რომ კანონი მეწარმეთა შესახებ ამბობს, რომ დაუხუცნებლებს უფლება აქვს ყოველგვარი ახსნა-განმარტების გარეშე ნებისმიერ დროს გაათავისუფლოს ხელმძღვანელი სამსახურიდან. მე და ქალბატონი რა ორივე ხელმძღვანელი პირებად ვიქნებოდით და შესაბამისად სასამართლოში დავის დროს ვერანაირი მტკიცებულება ჩემი სასამართლო იყო და არანაირი საფუძველი მტკიცებულება არ ჰქონდა, თუმცა სასამართლომ მაინც მიიღო მათ სასარგებლოდ გადაწყვეტილება მიუხედავად იმისა, რომ პირველი დღიდანვე ვთხოვდით გაეროს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე კონვენციის გამოყენება, რაც ასევე არც პირველმა და არც მეორე ინსტანციის სასამართლოებმა არ გაითვალისწინეს. ამიტომ შევედით ჩიხში, სადაც ერთადერთი გამოსავალი არის პროტესტის უკიდურესი ფორმა, შიმშილობა, თუმცა დღეის მდგომარეობით და ორგანიზაციის ხელმძღვანელობის რეაქციით წარმოუდგენელია პროგნოზი, რომ ვაკეთოთ რა შეიძლება მოხდეს და როგორ შეიძლება დამთავრდეს. იყავით, იშიმშილეთ როდემდე და წკიდათ და რაც გინდათ ის დაგმართია. რასაც არ ვიცი, მე არ მინდა თავის წარმოდგენა, თუმცა საბოლოოდ მოთმინების დასრულების შემდეგ არა მარტო ჩვენი და ჩვენი მოშიშილება და დიდი ხალხის ვინც ხარს ვიჭერს ამ ცინიზმზე და უსამართლობაზე, ხშირად მივიღებ ძალადობრივ პასუხებს და ძალადობრივ ქმედებებს. მაგრამ ადამიანები თვლიან და ობიექტურებიც არიან და მართლებიც არიან იმ საკითხში, რომ მათი ღირსება და თავმოყარეობა შეინახა და არა ვთქვათ ის, რომ უბრალოდ ხელფასი დავკარგეთ. არა, მთავარი ღირსება, თავმოყარეობა და სამართლიანი გარემოა, როგორც სახელმწიფოს მხრიდან, ასევე ორგანიზაციის მხრიდან. არაერთი სამოქალაქო პირი, სხვა თემის წარმომადგენლები მოდიან და სოლიდარობას გვიცხადებენ. მათ შორის სასამართლოშიც მოსამართლე პირდაპირ ამბობს, რომ დიახ, უსამართლოდ ხართ განთავისუფლებული, მართლები ხართ, მაგრამ კანონიერია, რაც უფრო მეტად ამძაფრებს და უფრო მეტ დაძაბულობას მატებს საკითხს. ამ საკითხთან დაკავშირებით ყველა უწყება იცის სახელმწიფოში, ყველას საერთაშორისო დონორმა იცის. So I'm the deputy chair. I'm the former deputy chair of the Blind Union, and we decided to take on this last resort of hunger strike because to protect really our dignity, and because we saw unfair treatment and the violence from both the state, the government, and the Blind Union. We saw that different opinions and constructive criticisms were really oppressed within the organization. And when we discussed different misconducts of different staff members, corruption schemes, the way that certain properties were sold out, that was the reason why I was fired, and also other 12 people were forced to leave their jobs. And this is what we really are protesting against. And even the fact that they don't want to use the UN Convention on the Rights of People with Disabilities.